Europe's modern Zemdebele cultural memkudrobis eglis opili pirveli aptiaki shenobis sakitri kwlav gaurkovelia. Projekti, romlis mihedvitats aghnishnul shenobashi, mraval sartuliani sastumro reina unda gantavstes, dresets ganxilvis etapzea. Archil Khabadzis ganmertebit chenishnebi iqo proektan dakavshirebit, razets misi tkmit, aqaris kulturuli memkudrobis datsvis saagentos daskunats metqvelebs, ganxilvebis shedegad ki sakitri khelakhla shesastavlad saagentos daubrunda. Aqaris mtavrobashi ganmertaven rom aset proektebs მთავრობა მოარი არ უნდა თქვას და პროექტი იმ ჩარჩოების მიხედვით უნდა განხორციელდეს, რასაც ინვესტორს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო წაუყენებს. Უარყოფითი დასკვნა იქნა გამოტანილი მის ბოლო პროექტთან დაკავშირებით. Მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა, შესაბამისად ის გადაწყვეტილება იქნა მიღებული არასწორად და ეს დაბრუნებული იქნა უკან ახალი განხილვისთვის. Მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს, იმ ფორმით, რა ფორმითაც კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო გადაწყვეტილებას მიიღებს. ზაობა კომპანიისგან არის. Ხოთა რაღაც პროექტის ცვლილებების განხორციელება შესაბამისად ხელმეორედ შევიდა პროექტი განხილვას. Და რაც შეეხება ესეთი პროექტებისთვის უარის თქვას, მე ვფიქრობ, რომ ყველა მგულის ყურით უნდა მოეკიდოს ყველა განხორციელებული ინვესტიციას და მაქსიმალურად მეტად ჩაერთოს პროექტში, რადგან ესეთი პროექტებისთვის უარის თქმა არ განხორციელდება.